ქვემო ქართლის გუბერნატორი გიორგი მღებრიშვილი სააღდგომო წირვა-ლოცვას წალკის მუნიციპალიტეტის სოფელ ბერთის ტაძარში დაესწრო. წირვა-ლოცვის დასრულების შემდეგ გიორგი მღებრიშვილმა ყველა ქრისტიანს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცა და საქართველოს გამთლიანება უსურვა. გიორგი მღებრიშვილთან ერთად ტაძარში წალკის მუნიციპალიტეტის გამგებელი ჯონი საბაძეც იმყოფებოდა. საზეიმო ლიტურგია ტაძარში მამა ნიკოლოზმა აღავლინა. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს მადლმოსული ცეცხლის გარდამოსვლას ულოცავ ყველა ქრისტიანს, ჭეშმარიტ ქრისტიან მართლმადიდებელს, დღევანდელი დღის მადლი ეწეოდეს ყველას, ვისაც უყვარს უფალი, ჩვენი სამშობლო და ჩვენი ერი. დღევანდელი დღის განსაკუთრებული სიხარული ყოფილიყოს თითოეული მათთაგანის გულებში. მივულოცავ აღდგომის დღესასწაულს ყველა ქრისტიანს. ამჟამად ვიმყოფებით ჩვენ სოფელ ბერთაში, დედათა და მამათა მონასტერში და ვულოცავთ ყველა ქრისტიანს დღევანდელ ბრწყინვალე დღესასწაულს. ვულოცავ სრულიად საქართველოს ყველა მართლმადიდებელს მაცხოვრის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, ვუსურვებ ყველა მართლმადიდებელს, ყველა ქრისტიანს, ყველა საქართველოს მოქალაქეს უპირველეს ყოვლისა ჩვენ სამშობლოს მშვიდობას, გამთლიანებას, გაძლიერებას, აღორძინებას და ყველა საქართველოს მოქალაქეს ჯანმრთელობას, დღეგრძელობას და გახარებას. ღვთისწყალობა ნუ მოუშალოს ღმერთმა სრულიად საქართველოს.